დილამშვიდობისა, არაერთი სანდო წყარო მოწმობს, რომ არსებობდა კოლხური ასტროლოგიის, ოკულტური მეცნიერებისა და ალქიმიის სრულიად გამორჩეული მძლავრი სკოლა, რომელსაც თუთაშური, მერცხლური ცოდნაედო საფუძვლად და ამასთან თავის თავში აერთიანებდა უძველესი დროის აღმოსავლურ და დასავლურ ნატურ ფილოსოფიას, ოკულტიზმსა და კოსმოგონიას, გარდატეხილს საკუთრივ კოლხური რწმენა წარმოდგენების და მსოფლშეგრძნების პრიზმაში. სამწუხაროდ ეს ცოდნა, ამ სიბრძნის არსი და რა ინფორმაცია თავად სიბრძნის არსებობის შესახებ, მარადმედი დროში დაინთქა და მისი რეკონსტრუქცია, თუ იმედო არა, უაღრესად რთულია, რადგან იგი ერთი შეხედვით მხოლოდ ამოუხსნელი სისხლისმიერი მეხსიერების სუბსტანციის სახით არსებობს და სანამ გულს არ გადაგვიხსნის ან თავად არ გაუხსნით გულს მიწას, რომელიც უამრავ საიდუმლოს ინახავს, ამ მეხსიერებას ცხრა ბეჭედი ადევს. ღურუშ წამალს გორუნდეს და ოლაფარე ზალეჩანდუა, სიკვდილისგან დამხსნელ წამალს ეძებნენ და ლაფაროში იზრდებოდა უთქამთ ძველებს. და ჩვენც ძველი ფულიანტების კირბების აღმოჩენის მოლოდინში გურს ვაუჩანთ, გულის ყურს არ ვაპყრობთ, თავად ენაში დალეკილ მინიშნებებს, რომლებშიც თუთაშების იდუმალმეტყველება და მისტიური ჩურჩული ისმის. მეგრულ ენაში შემორჩენილია უამრავი მაგიური, საკრალური მნიშვნელობის სიტყვა, რომელიც მთვარეს უკავშირდება. თუთაშ ფორცხოლიშ ერღვაფა, თუთაშ ერია, თვარის ფაზების შეშლა, უბადო მორთა, მთვარის აუბედითი მოქცევა, ახალ თუთა, ახალი მთვარე, ვითოხუთიშ თუთა, თვარე თხუთმეტისა, თუთაშ ქართა, თვარის რკალი, გვირგვინი, თუთაშ შარა, თვარის ორბიტა, თუთაშ მონია, თვარის ქარი და მრავალი სხვა, რომელთაც თუთაშების სამწსოს მსგავსად დღეს უფრო საკუთარი შეგრძნებებითა და განწყობებით ხსნით, თუმცა კი თავდაპირველი მნიშვნელობით, როგორც ჩანს, წმინდა ასტროლოგიურ ტერმინებს წარმოადგენდა. ერთ-ერთ წინა გადაცემაში ჩვენ შევეხეთ ოთუთაშხური ხვამას, თვარის დღის ლოცვას, სამთვარიოს, რომელიც თუ მრავალ საუკუნოვან მტერს მოვაშორებ, ინახავს კოდირებულ ცოდნას თვარის კალენდრის, თვარის ფაზების, დედამიწასა და ადამიანზე მისი ზეგავლენის ძალის შესახებ. მაგრამ დღეს თქვენს ყურადღებას მივაპყრობდი ლოცვის ადრესატს, ლოცვის ობიექტს, რომელსაც მლოცველი უწოდებს თუთაშ ჯღვერს, ანუ წინამავალ, წინამძღოლ მთვარეს. რატომ თუთაშ ჯღვერი და არა უბრალოდ თუთაღორუნთი? რას ნიშნავს წინამავალი მთვარე? რა არის ეს თვარეს შევდომილი ხალხის მიკერძოება და აღიარება მთვარისა, როგორც უპირველესისა ნათობთა იერარქიაში, თუ კონკრეტული ცოდნა ცაზე ნათობთა მოძრაობის შინაგან ღვთაებრივ წესრიგზე? ალბათ ყველაფერი ერთად. დღეს ბავშვმაც კი იცის, რომ ხილული მთვარის ოთხი სახეცვლილება, რომელსაც გაჩენის დღიდან ჭრეთს ადამიანი დედამიწიდან, დამოკიდებულია მის პოზიციაზე დედამიწისა და მზის მიმართ. მოგეხსენება, ეს სამი პლანეტა ერთხაზია განლაგებული და მთვარე ერთადერთია, რომელიც ერთდროულად ბრუნავს მიწისა და მზის გარშემო. შესაბამისად თვარის ნათება, თვარის დაჩენა, თუთაშ თე, თუთაშ მიკორჩკინა, თუთაშ მიკოხუნა დედამიწიდან ხელულ ცაზე, იმაზეა დამოკიდებული, როგორ ეწევიან და უსწრებენ ერთმანეთს ამ ხაზზე ზედა მთვარე. თუთაშები, როგორ ჩანს, მრავალი ათასი წლით ადრე იცნობდნენ დედამიწის მიმართ მზისა და მთვარის განლაგების კანონზომიერებას და ამ პროცესის ზეგავლენას დედამიწისა და ადამიანების მდგომარეობაზე. მოგეხსენებათ, მთვარის დალევის ბოლო დღე, თუთაშ დალია, და ახალი მთვარის დაბადების დღე, თუთაშ მიკოხუნა, მოიცავს ორდღიან პერიოდს, რომელსაც ახალმთვარიანობა და არა ახალი მთვარი ქვია. ახალმთვარიანობას მეგრულში რამდენიმე ეპითეტი აქვს: მოკა თუთა, უხენო თუთა, ანუ ორსული მთვარე, და ღურუ თუთა, მკვდარი, მომაკვდავი თვე. ამ უკანასკნელს უკავშირდება მთვარის შთანთქმა გველეშაპის მიერ. თანამედროვე მეცნიერები ამ პერიოდს შავ მთვარეს უწოდებენ, რადგან ამ დროს მთვარე დედამიწისკენ გაუნათებელი ბნელი მხარითაა მომბრუნებული. ეს პერიოდი სულს უფორიაქებს ადამიანს, რადგან ბნელი მთვარის შემხედვარი ადამიანში, მით უფრო წარმართში, ერთმანეთს ებრძვის მტანჯველი და იმედიანი მოლოდინი. ტანჯველი იმიტომ, რომ ბნელი მთვარე აღძრას ქვეცნობიერ შიშს, რომ მთვარე აღარ ამოვა, ხოლო იმედიანი იმიტომ, რომ ახალი მთვარე უსათო დაიბადება და განაახლებს მიწასაც და მასაც. დღეს დროის სიმცირის გამო ვერაფერს ვიტყვით თვარის ოთხივე ფაზაზე და მით უფრო თვარის რვა მდგომარეობაზე, რომელთაგან თითოეულს მეგრულში თავისი თან არაერთი სახელი აქვს, და ასევე ამ ფაზების ზეგავლენასთან დაკავშირებულ განცდებსა და წარმოდგენებზე და მათ ამსახველ იდიომებზე. მაგრამ უნდა შევჩერდეთ მეორე ფაზაზე, რომელსაც პრინციპში ეს გადაცემა მიეძღვნა. ამ ფაზაში შესულ მთვარეს ქვია სწორედ თუთაშ ჯღვერი, წინამავალი მთვარე, რადგან ამ დროს მთვარე წინ უსწრებს მზეს და დედამიწას. ეს ფაზა ახალმთვარეობიდან მე7 დღეს დგება და ბავშვობიდან გამოსული ზრდადი მთვარე არასოდეს არის ის
ისე ძლიერი, როგორც წინამავლობის დროს. ეს არის მშვენიერი, კაშკაშა, ძლიერი, თავისთავადი ბნათობი, რომელიც კინმიოთანს უგანიტოვებს მზეს და ბუნებრივია, რომ თუთაშ ჯღვერის თაყვანისმცემლები მასში მამრულ საწყის ხედავენ. მაგრამ ეპიტეტებად და თუთაშ ჯღვერი არის მეცნიერული ასტროლოგიური ტერმინი და დასაბუთება იმისა, რომ ძველი კოლხები ღრმად იცნობდნენ ბნათობთა მოძრაობის ტრაექტორიას და ურთიერთგანლაგებას და მათი ცოდნის უტყუარობა დრომდაა დასტურა.